ფაქტები შიშის ნაცვლად 28 სექტემბერი ცოფთან ბრძოლის მსოფლიო დღეა. ცოფის კონტროლის გლობალური ალიანსის ინიციატივით და მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციების მხარდაჭერით დაწესებულ ამ დღეს საქართველოს წელსაც შეუერთდება. სურსათის ეროვნული სააგენტოს ორგანიზებით შინაური და მიკედლებული ცხოველების უფასო ვაქცინაცია მთელი ქვეყნის მასშტაბით გაიმართება. COVID-19 პანდემიის ფონზე ცოფთან ბრძოლის დღეს მსოფლიო განსაკუთრებულ პირობებში აღნიშნავს. წელს მთავარი გზავნილია ფაქტების შიშის ნაცვლად და ძირითადი აქცენტი ცნობიერების ამაღლებასა და ვაქცინაციის მნიშვნელობაზე კეთდება. გადაცემის სტუმარია ვასილ ბასილაძე, ქვეყნის მთავარი ვეტერინარი, ცხოველთა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის დელეგატი და სურსათის ეროვნული სააგენტოს უფროსის მოადგილე. დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ საუბრობთ ჩვენთან ერთად ამ საინტერესო თემაზე. ცოფი ესე დაავადება, რომელიც სრული ლეტალობით სრულდება და დღემდე სერიოზულ გამოწვევას იწვევს მსოფლიოში. როგორ დავიცვათ ჩვენი ცხოველები და საკუთარი თავი? პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. კიდევ ერთხელ ვიტყვირო, ძალიან მიყვარს თქვენი გადაცემა და აქტიური მაყურებელი ვარ. რაც შეეხება ცოფს, როგორც თქვენ გზანეთ, არის ძალიან საშიში დაავადება, 100%-იანი ლეტალობით მთავრდება და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებმა ვიცოდეთ რა გავაკეთოთ და როგორ მოვიქცეთ. პირველ რიგში ეს არის ვაქცინაცია, რომლის მეშვეობითაც უნდა დავიცოთ ჩვენი ოთხფეხა მეგობრები, რომ ცხოველიდან ადამიანზე არ გადმოვიდეს ეს დაავადება. თუმცა არის გარკვეული შემთხვევები, როდესაც ხდება დაკბენა, დაკაწრვა, დადორგვა, ამ შემთხვევაში აუცილებელია, რომ მიუმართოთ ექიმ რადიოლოგს, რომელიც კონკრეტულ შემთხვევაში მოგცემს კონკრეტულ რეკომენდაციებს და მხოლოდ მისი დახმარებით და მისი ჩარევით უნდა ვიმოქმედოთ ასეთი შემთხვევაში. რაც შეეხება სურსათის ეროვნულ სააგენტოს და ჩვენს მიერ გატარებულ აქტივობებს, ჩვენ ყოველწლიურად 300,000-მდე ცხოველს ვცვლით უფასოდ სახელმწიფოს ასე ვთქვათ ჩარევით და კეთილინებით ხდება ეს ყველაფერი. საკმაოდ დიდი შედეგები გვაქვს. 2012 წელთან თუ შევადარებთ დღევანდელ დღეს 63%-ით არის შემცირებული მაშინდელსა და დღევანდელ შორის ცხოველებში გამოვლინება, რაც ყველაზე კიდევ მნიშვნელოვანია და ასე ვთქვათ სათქმელი და სატრაბახო, რომ წელს და შარშან ჩვენ ადამიანებში ცოფის შემთხვევა არ ქონია. სამწუხაროდ ქონდა 19-ში და 18-ში, 2019 და 18 წელს, ორივე წელს ეს შემთხვევები იყო ოკუპირებული ტერიტორიებზე, აფხაზეთიდან და ვერ მოესწრო ამ ადამიანების დროული გადმოსვლა და მკურნალობა, რაც დამთავრდა ლეგალურად. ეს სული წერება ხოლმე ერთ-ერთ ჯგუფში ვარ, სადაც ბავშვებს ეყევა და მშობლები არიან გაერთიანებული ამ ჯგუფში და სული წერება ხოლმე, რომ ძაღლმა, ჩემმა ძაღლმა, რომელიც სახლში არის მოვლილია და აცრილია, გაკაწრა ბავშვი. ამ შემთხვევაში ბავშვი უნდა აფცრათ თუ? ამ შემთხვევაში პირველ რიგში ჩვენი ოთხფეხა მეგობარი უნდა იყოს პირველ რიგში აცრილი, დამუშავებული, ცოფთან მიმართებაში ვაქცინირებული და ასეთი შემთხვევაში კიდევ ერთხელ მნიშვნელოვანია, რომ მივმართოთ ექიმს და ექიმი გვეტყვის ყოველ შემთხვევაში რა არის და როგორ არის. ნუცას კითხოს გავაგრძელებ თუ შეიძლება. არ ლეკვებს არცრიან ხო? კაცრავად. ხო, ერთ წლამ რამდენიმე თვე ყოველ შემთხვევაში არცრიან, მაგრამ არიან სახლში. არის აქ კიდევ ერთი პრობლემა, ამბობენ ხოლმე, რომ ეზოს გარდა არსად არ გადის, ჩვენი ეზოს გარდა არსად არ გადის, მაგრამ მინდა აქცენტი გავაკეთოთ რა მიმართულებით, იცით, ღრნელებს შეიძლება გადაეყაროს, ხო? ანუ მაინც შეიძლება საში იყოს, აი ამ მიმართულებით რომ გავაფრთხილოთ მშობლები. საიდან შეიძლება დაინფიცირდეს ძაღლი, ხო? ძაღლი შეიძლება დაინფიცირდეს, მოგეხსენებათ, ძაღლს უყარს სხვადასხვა ნივთების ყნოსვა ამ შემთხვევაში, როდესაც ეზოში გამოდის, რაც თქვენ ძანეთ, მაგალითად ღრნელები არიან რისკი ამ შემთხვევაში და მღრღნელისგან შეიძლება არა ვაქცინირებულ ცხოველს გადაედოს ეს დაავადება. ძალიან ბევრი სტერეოტიპი არსებობს, მაგალითად მონადირეებში იყო გავრცელებული ერთი პერიოდი, რომ მონადირე ძაღლი არ უნდა იცრას, იმიტომ რომ ის კარგავს ყნოსვის ფუნქციას და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. თუმცა დღეის მდგომარეობით ნელ-ნელა იმსხვევა ეს სტერეოტიპები და მაგალითად არანაირად, მაგალითად ევროპაში მონადირე ძაღლებს წლის განმავლობაში ორჯერ აცრიან, იმიტომ რომ მათ უფრო მეტი შეხება აქვთ, ასე ვთქვათ, გარემოში და ასე შემდეგ. იყო ასევე სტერეოტიპი, რომ მაგალითად დიდი ზომის ნაგაზებზე მაქვს საუბარი, არ უნდა აიცრას, იმიტომ რომ ზრდაში ხელს უშლის და ასე შემდეგ, რაც სინამდვილეს ნამდვილად არ შეესაბამება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა ცხოველი იყოს აცრილი და დავიცვათ ამითი ჩვენი ოთხფეხა მეგობრები და აქედან გამომდინარე ჩვენც ვიქნებით დაცულები. კი ბატონო, ერთი კითხვა აქვე, ანუ საშუალოდ თუ სტატისტიკურად ძაღლი უნდა ისას წელიწადში ერთხელ, ხო? კი, ცოფზე უნდა ისას წელიწადში ერთხელ, ხო ეს?
Are you doing რამე ხარ შეიცვალა მეთქი ხო? კი ბატონო, მე მაქვს ეს ზოგადად ეხლა როცა ვსაუბრობთ ამ საყოველთა ვაქცინაციაზე, ასე დავრკვათ, კატებს და ძაღლებს ეხებათ, თუ მხოლოდ ძაღლებს? ჩვენ უერთდებით ამ გამოწვევას და ამ საერთაშორისო დღეს 2007 წლიდან ვართ ჩვენ ამ ამბავში ჩართული და ხვალ მთელი ქვეყნის მასშტაბით 11 ლოკაციაზე, ანუ ყველა დიდ ქალაქში ჩვენი ვეტერინარები იქნებიან წარმოდგენილები და უფასო ვაქცინაციას განახორციელებთ ლოკაციები გასაჯაროვებულია, ასე ვთქვათ, ჩვენს ვებგვერდზე, სააგენტოს ვებგვერდზე და Facebook გვერდზე, ასე რომ ყველა შეუძლია მოვიდეს, მოიყვანოს თავისი ოთხფეხა მეგობარი, როგორც მიკედლებული ძაღლი, ასევე მისი სახში მყოფი ეს ცხოველი და ჩვენ გავაკეთებთ უფასო ვაქცინაციას. ბატონო, ჩვენ საუბრობთ სტერეოტიპებზე. კიდევ ერთ სტერეოტიპი არ არის სტერეოტიპი და სწორი ინფორმაცია, მაგრამ აი ხშირად მსმენია ხოლმე, რომ როდესაც დაკვენს ძაღლი, ბავშვ მოზარდს არ აქვს მშობა, ველოდებით ხოლმე, რომ აი ვაკვირდებით ძაღლს. Რა ის გარდაიცვლება, არ გარდაიცვლება, რა მოვა. მაგრამ ეს დაგვიანებული ხო არ არის უკვე ადამიანისთვის? თუ კი ძაღლი მოკვდება, იმიტომ რომ ვადგენთ, რომ ცოფი აქვს, ჩვენ რა გვშველება მე? დაგვიანებული ნამდვილად არ არის, ძაღლზე ხდება ხოლმე ათხიანი დაკვირვება, თუმცა თვით შემოქმედებას მაინც თავი უნდა დავანებოთ და აუცილებელია, რომ მივიდეთ რაბიოლოგთან და იმან გადაწყვიტოს, როგორ მოიქცეთ. კიდევ რამდენადაც ვიცი, თუ კი ძაღლი გარდაიცვლება, ესეც არ არის დამადასტურებელი, იმიტომ რომ თავის მოკვეთა ხდება და იმიდან დგინდება შემდეგ ცოფი. ლაბორატორიული კვლევა არის აუცილებლად გასაკეთებელი, პათმასალა და მხოლოდ ლაბორატორია შეუძლია გვითხრას რა იყო დაცემის მიზეზი. კი ბატონო. მაინტერესებს, ძაღლების, მხოლოდ ძაღლებს არ აქვთ ხო ეს ცოფი? არის რომ ბავშვს გაკაცრავს კურდღელი, ვთქვათ, ესეც ხშირად იწერება ხოლმე მშობლების ჯგუფებში და ამ შემთხვევაშიც კითხულობენ ავცრათ თუ არა. კიდევ რომელი ცხოველებისგან შეიძლება დაინფიცირდეს ადამიანი ცოფი? ძაღლის გარდა, ნუ კატა. Ну, ალბათ ყველაზე მაღალი რისკ ჯგუფი ამ შემთხვევაში მღრღნელები არიან და მღრღნელების შემთხვევაში ის ასუნა. Амат цვიან. Ара. Бавши, ну, უნდა ამიტომ არის. მოვარიდოთ. მოვარიდოთ. Ну, ძაღლი ყავთ. ძირითადად, ну, შინაური ბინადარი ცხოველები არიან იმ ჯგუფში, ვისაც უნდა ჩაუტარდეს ეს პროფილაქტიკური ვაქცინაცია ყოველწლიურად. აა კი ბატონო, 11 ლოკაციაზე გაიმართა, 11 ლოკაციას ალბათ ვერ ჩამოვთვით ახლა, რადგან პირდაპირ ეს დრო არ წავიღოთ და ერთი კითხვა რაც მინდა დავაზუსტო, თქვენ ცრით შემიძლია თუ არა მოკეთ ავცრა ძაღლი, რომელიც სახლში მყავს, აი ამ უფასო ვაქცინაციით. რა თქმა უნდა, მოუწოდებთ უყველას, მოვიდნენ, შემოგვიერთნენ. და სად ვნახოთ ეს ლოკაციები? სუსეცი ეროვნული სააგენტოს ვებგვერდზე და Facebook გვერდზე არის ლოკაციები გასაჯაროვებული. დედაქალაქში ვიქნებით მრგვალ ბაღში და შეუძლია ნებისმიერ ადამიანს მოვიდეს და შემოგვიერთდეს. სანახაობრივათაც კარგი იქნება, ბევრი ლეკვი ერთად. დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებ. ვასილ ბასილაძე იყო ჩვენი სტუმარი, ახლა რამდენიმე წუთი შევისვენ და უკვე დაპირდებით.